მოგესალმებით. Арзрос арцефти чеми адвокатиствис ар миткуамс ром ეჭვი მაქვს მოწამლვაზე. Спекуляციები ამ თემაზე უადგილოა. Ეს მიხეილ სააკაშვილის სიტყვებია, რომელიც ვივა მედიდან გავრცელდა. Ხვალან დღეს გვიან ღამით მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის გამარჯვების შესახებ ტოქსიკოლოგიური დასკვნა უნდა გახდეს ცნობილი. Მათ შორის ნიუ-იორკში გაგზავნილი ანალიზების პასუხით. Ამ დროისთვის ცნობილია, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტმა 40 კილოგრამი დაიკლო და მისი წონა 80 კილოგრამია. Ანუ მან საერთოდ წონის მესამედი დაკარგა, რაც უდაოდ ართულებს მის მდგომარეობას. Михаил Саакашвили წერილის გამოქვეყნებამდე მის შესახებ არაერთი შემაშფოთებელი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა ყველაზე კრიტიკული და კატასტროფული მოწამვლის შესაძლო ვერსია. Მით უმეტეს, რომ დასახელდა ვერცხლის წყალი, ბარიუმი და თალიუმი. Თუმცა არის თუ არა მოწამვლული პუტინისა და ივანიშვილის მძევალი გასარკვევი სწორედ ეს არის. რატი ბრეგაძე იუსტიციის მინისტრი სამხარაულის ექსპერტიზას მიმართავს. ვივამედის კლინიკური დირექტორი კი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილს არაერთხელ აქვს ჩატარებული ტოქსიკოლოგიური კვლევა და არსად წერია, რომ ის მოწამვლულია. ახალი დასკვნა კი ჯერჯერობით არ მიუღიათ. Мохта თუ არა ინტოქსიკაცია, ამ შეკითხვაზე პასუხი ბევრ რამეს შეცვლის. Თუ კი დადასტურდა, რომ მესამე პრეზიდენტს ქართულ ციხეში წამლავდნენ, ეს უკვე ყველაფერს თავდაყირა დააყენებს. პუტინის რეჟიმის ერთ-ერთი პირველი მსხვერპლი ვიქტორ იუშენკო, უკრაინის პრეზიდენტი 2004 წელს მოწამლეს. ნარინჯისფერი რევოლუციის ლიდერის სახე მთელ სოფლიოს კარგად ახსოვს. 2006 წელს ბრიტანეთში ალექსანდრე ლიტვინენკო პოლონიუმით მოწამლის გამო გარდაიცვალა. შემდეგი კი იყვნენ მამაშვილი სერგეი და იულია სკრიპალები, რომლების დაინფიცირების მიზეზი ნერვული აგენტი ნოვიჩოკი გახდა. ერთ-ერთი ბოლო კი პუტინის სხვერპლი ნავალნი იყო, რომლის ინტოქსიკაციის მიზეზი ჩაი გახდა ის ბორწე მოწამლეს. რუსეთის ოპოზიციის ლიდერმა გერმანიაში იმკურნალა და ქვეყანაში დაბრუნდა, რის შემდეგაც ის მუდმივად ციხეშია. Путини Клаус, Путини Сашишия, ეს მთელმა მსოფლიომ ძალიან კარგად იცის უკვე, არამხოლოდ მისთვის მიუღებელი პირების მოწამვლის გამო, არამედ უკრაინაში წამოწყებული ერთწლიანი ეთნოწმენდისა და სისხლის ღვრის გამოც. თუმცა უკრაინელები იბრძვიან და ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ისინი სისხლს ღვრიან თავიანთი თავისუფლებისა და ევროპული მომავლისთვის. დღეს 21 ნოემბერია, მაიდნის, ანუ ღირსების რევოლუციის დაწყებიდან 9 წელი გავიდა. Мас შემდეგ, რაც ვიქტორ იანუკოვიჩმა ვილნიუსის სამიტზე ასოცირების ხელშეკრულებას ხელი არ მოაწერა. 21 ნოემბერს უკრაინელმა ხალხმა მაიდანზე საპროტესტო მუდმივი აქციები დაიწყო. იანუკოვიჩის ბერკუტის სისასტიკის არაერთი გარდაცვლილის მიუხედავად ხალხი არ დაიღალა, არ დაიშალა და მოღალატე პრეზიდენტი გააგდო. ევროპული განვითარების გზას დაადგა და დღესაც კიევში საღამოს ღირსების მარშია დაგეგმილი. Украинელები ისევ მაიდანზე, მათი თავისუფლების სიმბოლოდ ქცეულ მოედანზე იყრიბებიან. ყველაფერს გადავლახავთ, გავუძლებთ, გადავრჩებით, გავიმარჯვებთ, ამბობს ვოლოდიმერ ზელენსკი, უკრაინის პრეზიდენტი. Слава Украине. Სწორედ ამიტომ დღევანდელ გადაცემაში გვექნება ორი ძალიან მნიშვნელოვანი თემა: მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამ საკითხზე ჩვენ დღეს ვისაუბრეთ გიორგი კავკასიძესთან, მედიცინის დოქტორთან და ჩვენი მეორე სტუმარი იქნება კიევიდან იური კამილჩუკი, უკრაინის რადას დეპუტატი, უმრავლესობიდან სლუგა ნაროდას წევრი. განვიხილავთ რა თქმა უნდა მაიდნის შემდეგ განვითარებულ მოვლენებს, გავიხსენებთ ძველ ისტორიას და ვისაუბრეთ უკრაინის დღევანდელ ვითარებაზე. ამჟამ წინ ძალიან საინტერესო გადაცემა გველის დარჩით და გვიყურეთ. Ეს არის ток-შოუ დღის სტუმარი მენაცია გოგსაძე, ვარ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. Да, პირველი თემა, როგორც უკვე გითხარით, იქნება მიხეილ სააკაშვილის საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. Моди მოусმინოთ ვივამედის კლინიკურ დირექტორს და მარიამ ჯიშკარიანს. ყველასთვის განსაკუთრებით საინტერესოა დასკვნა, რომელიც დღეს გვიან საღამოს ან ხვალდილით გახდება ცნობილი და რამდენ საჯარო იქნება მედიისთვის, ამასაც ვნახავთ. ბუნებრივია, მთავარი შეკითხვა მაინც არის ის, რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი, რა შეიძლება იყოს დიაგნოზი და ხომ არ მოწამლეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი პუტინის სტილში მისსავე ქვეყანაში? ბატონ მინის შევახსენებ, რომ სამხარაული ბიურო მისი, ესე ვთქვა, სახლის სტანტორა არ გახლავთ და არც უნდა იყოს. ეს არის ცალკე ინსტიტუცია, ასეთივე თვალსაზრისით შეუძლია მაგალითად დაცვის მხარეს დააყენოს ეჭვის ქვეშ სამხარაულის ბიუროს დასკვნა, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში
ჩვენ იუსტიციის მინისტრი და სამხარაულის ბიურო წარმოადგენს სახელმწიფო მხარეს, ვიღეთ გარკვეული ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა ამერიკიდან, იცით რომ ჩატარდა ეს ექსპერტიზა, იქ არის გარკვეული მძიმე მეტალები, რომელიც ინახება, უბრალოდ ინახავთ მიწღერში, რაც არის და როგორც არის, მტკიცებულებები არის ექსპერტიზაში, რატომ არის საჭირო აუცილებელი სრულყოფილი ტოქსიკოლოგიური კვლევა, რომელიც ვერ ჩატარდება საქართველოში. ანუ ექსპერტიზის დასკვნიდან ერთ-ერთი დასკვნა გახლავთ ის, რომ უნდა ჩატარდეს სრულყოფილი ტოქსიკოლოგიური კვლევა, რაც ვერ ჩატარდება საქართველოში. მე არ ვიცი, ვინ გაავრცელა ეს ინფორმაცია, რა ინფორმაციაზე მესაუბრებით. რაც შეეხება ტოქსიკოლოგიურ კვლევას, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ არაერთგზის გვაქვს ჩატარებული ეს კვლევა. მე ახალი დასკვნა არ მიმიღია. ჩვენ მივიღებთ დასკვნებს, გავეცნობით, ალბათ და ამის შემდეგ შეიძლება. რა ტოქსიკოლოგიურ კვლევაში წერია, რომ წერია, რომ მოწამლული არის? არა, არა. მძიმე მეტალების აღმოჩენის შესახებ წერია. ბატონ, კლინიკა აკეთებს მაქსიმუმს. მისი სავარაუდ არსებული სიმპტომებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მას უტარდება ყველა მკურნალობა, ყველა სახის მკურნალობა, რაც საჭიროა. ამბობს იუსტიციის სამინისტრო, ტოქსიკოლოგები უნდა მოვიდნენ. და კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ არანაირი პრობლემა არ ქონია არც ემპათიის შემოსვლის და არც სხვა სახის ექსპერტების, ნებისმიერი დარგის მიმართულების ექსპერტი შეიძლება შემოვიდეს და იმუშაოს ჩვენთან ერთად. ეხეზელის განცხადება, რომელიც გააკეთა ვივამედის მთავარმა ექიმმა, ასე რომ ვთქვათ, ზურაბ ჩხაიძემ, მივესალმები ჩემს სტუმარს, გიორგი კავკასიძე იმყოფება ჩვენთან ერთად, მედიცინის დოქტორი. ბატონ გიორგი, აი ჩვენ მოვისმინეთ ახლა განმარტება, რომ მას არაერთი ტოქსიკოლოგიური კვლევა ჩაუტარდა და არა მოწამლოზე საუბარი არ შეიძლება იყოს. ამდენდ ენდობით თქვენ იმ ექსპერტიზას, რომელიც აქ თბილისში ჩატარდა და შეუძლია თუ არა ჩვენს ლაბორატორიებს დაადგინოს მძიმე მეტალებით მოწამლოზე მის ხარისხი და ზოგადად ეს ფაქტიც ნან სანდო შეიძლება იყოს. მადლობა მოწვევისთვის. მოგეხსენებათ, მე ტოქსიკოლოგი არა ვარ, უბრალოდ შემიძლია ლაბორატორიული თვალსაზრისით რამდენიმე მოსაზრება გამოთქვა. როგორ არის იცით, მძიმე მეტალების დადგენა თავისთავად არის საკმაოდ რთული მეთოდით ხდება ეს. დღეს არსებობს მძიმე მეტალების დადგენის როგორ გითხრათ, ერთი მეთოდი, რომელიც ორი ეტაპისგან შედგება. პირველი, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ультраმაღალი წნევის სითხოვანი high pressure ქრომატოგრაფია. იხ. და რომელიც პრინციპში მეორე გრძელდება mass spectrometry-ით. ისე იგი, პირველ სეზონზე მეორე სეზონზე საკმაოდ ძვირადღირებული აპარატურა ჭირდება. მე რამდენადაც ვიცი, საქართველოში მძიმე მეტალების დადგენა საერთოდ ორგანიზმში სისხლში აკეთებდა რამდენიმე წლის წინ პრაიმ ლაბი, რომელმაც შეიძინა სწორედ აი mass spectrometry-ის აპარატურა. ეს რა მექანიზმია, ბატონო გიორგი? ეგრეთ წოდებული ამღვრევა ხო არ ხდება ორგანიზმში, რომ მე გამოვლინდეს უფრო მძიმე მეტალები? რამდენასაც მე ვიცი, რა ხდება, იცით? საკვლევი მასალის ფრაქციები დაყოფა და შემდეგ mass spectrometry-ი მითხოქია, რომ მასის მიხედვით გარკვევა აი ამ ფრაქციებში რა არის, გამიგეთ? და მაგრამ ესე არ არის, რომ მაგალითად ერთი სისხლის ელემენტი ჩამოდო და ყველაფერი გამოიკვლიო. არსებობს სამიზნე, რაზე არის სამიზნე და შესაბამისი რეაქტივები. და ისე იგი, თითო რეაქტივზე უბრალოდ მე რო დავინტერესდი იმ ხალხს ველაპარაკე, ვინც ტყვიის კვლევას აკეთებდა წლების წინ. იხ. და მე ისე იგი, რა ინფორმაციას მოვწოდ, რა იყო, იცით, კონკრეტულად ტყვიაზე იყო გამოკვლევა, იმიტომ რომ შეკვეთა იყო ტყვიის კვლევა, შეძლებული ჰქონდათ ის რეაქტივები, რომელიც ტყვიის დადგენაში მონაწილეობს და დიდი ხნის განმავლობაში, ისე იგი, აი ეს აპარატი საქართველოში არ იყო და შემდეგ აი შეიძინა იმან პრაიმ ლაბმა, რომელსაც თუ არ ვცდები, ტენდერი ჰქონდა ზუსტად მოგებული და ტენდერით მოხდა ეს ამის დადგენა. და რა შეიძლება სხვა მძიმე მეტალის კვლევა არ ჩაუტარებიათ, იმიტომ რომ სამიზნე სხვა არ ყოფილა. გამიგეთ? ეხლა მე ნამდვილად არ ვიცი ვივამედის ლაბორატორიული შესაძლებლობები. თუ
თუ მათ ჩატარებული აქვს კვლევა აი იმ თანამედროვე მეთოდზე, რასაც ქვია სპექტრომეტრია და მაღალი წნევის ქრომატოგრაფია და შემდეგ გამოკვლეული აქვს, არ ვიცი, ნუ რამდენიმე 7, 8, 10 სამიზნე მეტალი, ხო? ეს ერთია. Да, ту рагат шетаребит, როგორ გითხათ, მარტივი მეთოდებით ცდილობდნენ რაღაცის დადგენას, ეს მეორეა. როდესაც ლაპარაკი არის, რომ ჩატარებული აქვს კვლევები და არ დადგინდა მძიმე მეტალის მოწავლა, უპრიანი შეკითხვა იქნება კვლევების პროტოკოლის გამოქვეყნება. Ти, რა მეთოდით ჩატარდა და კონკრეტულად რომელ პროტოკოლი ეს არის, როგორ არის? მძიმე მეტალზე იკვლევენ, ხომ? მithumetes აი ეს შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება, ნუ გვინდა არ გვინდა ნომერ 1 პატიმარს ქვეყანაში, რომელიც არის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, მის გარშემო რაღაც ბურუსით მოცულ მდგომარეობას, იმიტომ რომ ადამიანი თავისი სხეულის მასის 20%, 25% ტყვილა ვერ კარგავს. ამას რაღაცა მიზეზი უნდა ჰქონდეს, ხო? დიახ. მეტრო 120 ცოტა უნდა მეტი იყო და 40 კილოგრამი. Расакрувеლია. Расакрувеლია. ამიტომ აქ იმ წუთში წარმოიშობა რა როგორი ეჭვს გინდათ ნებისმიერი. ყველა ეჭს აქვს ისე რა ქვია უფლება რომ არსებობდეს. ყველა ეჭს. ეს ეჭვი შეიძლება იყოს მოწავლა მძიმე მეტალებით, ეს შეიძლება იყოს ხამ ქიმიკატებით, ან რაღაც მაგალითად ტოქსიური ნივთიერებით. 1000 რამე შეიძლება. შეიძლება იყოს მაგალითად სამედიცინო მდგომარეობა. დიახ. უბრალოდ შეიძლება არსებობდეს სამედიცინო მდგომარეობა, რომელიც ვერ დაადგინეს რაღაც მიზეზის გამო, გამიგეთ? დიახ. ესეც არ არის გამორიცხული. რეალურად მე თუ მკითხავთ, ხო, ამ კაცს სჭირდება კომპლექსური კვლევა. Имито, რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, როდესაც ადამიანი უცებ რაღაც ძალიან დროის მოკლე მონაკვეთში კარგავს რაღაც 25 და 30% თავისი მასისა, ეს უმიზეზოდ არ ხდება და ეს მიზეზი აუცილებლად გამოსაკვლევი არ არის. დიახ, იმის გარეშეც არის თუ არა ინტოქსიკაცია თუ არა, მაგრამ მაინც ჩვენ ალბათ უნდა დაველოდოთ ამ ტოქსიკოლოგიის დასკვნას და ექსპერტიზის პასუხს, მაგრამ ის რაც აქამდე გავიგეთ, რამაც აქამდე გამოჟენოთ, თუ ეს მართალია, ვერცხლისწყალი, ბარიუმი და თალიუმი, ხა მე ვკითხულობდი, ვერცხლისწყალს რა შეიძლება უძლია გამოიწვიოს და სამწუხაროდ წლების იმეს დამჭირდა ამის გარკვევა, ოჯახში მქონდა ისეთი ვითარება და დღესაც ვერცხლისწყლის გახსენებაზე ჩემი რეაქცია მაქვს, მაგრამ მძიმე მეტალები რომ ნერვულ სისტემას ურტყავს პირველ რიგში და მე ნერვული სისტემა პასუხისგებელია მთელი ორგანიზმის ფუნქციონირებაზე, ეს ხა ორჯერ ორი ოთხია. და გაცილებით კიდე უფრო მძიმე თალიუმი, როგორც ვკითხულობდი გუშინ, რომელსაც შეუძლია აი ტვინის და ნერვული სისტემის განვითარების შეფერხება და ამას შეუძლია მე ჩაითრიოს სხვადასხვა ორგანოები ნელ-ნელა. და თალიუმის შემთხვევაში სამწუხაროდ ლეტალური შედეგიც წერია გააჩნია მოწამვლის დოზას. ეხლა რა შეიძლება საქმე წამლის კი არა, ხო, აი მეტალის კონცენტრაციას. დიახ. რაღაცა კონცენტრაციით მძიმე მეტალები ყველას აგვაქვს. თქვენც, მეც, იმიტომ რომ ისეთი გარემოა, რომ მაგას ვერ აცნებით, გამიგეთ? დიახ. რაღაცა კონცენტრაციით, რომელიც სიცოცხლისთვის სახიფათო არ არის. მაგრამ როდესაც მაღალი კონცენტრაცია მძიმე მეტალების, ხო? ის უკვე სიცოცხლის სახიფათო, აი თალიუმი რო ბძანეთ, ხო? დიახ. აბსოლუტურად გეთახმებით, ნერვული სისტემა თავის ტვინი ზიანდება და ზიანდება კიდე თირკველები. და პაციენტს ძალიან ხშირად ამ მოწამვლის შედეგად ჭირდება დიალიზი. და თუ დიალიზი თუ არ მოხდა, დაიღუპება ეს პაციენტი, ხო? ამიტომაც არის რომ ბევრ მძიმე მეტალით მოწამვლას თუ ის არ იქნა დროზე ნამკურნალები, შეიძლება ფატალური შემთხვევა მოხდეს. ესე იგი ეტაპობრივად არის. პირველი არის დაზიანება და როგორც წესი ნერვული სისტემა ზიანდება. იგივე ტყუილის შემთხვევაში თქო ნერვული სისტემა ზიანდება, ხო, პირველ რიგში, ხო? როგორც წესი, ეს არის ნერვული სისტემა და შემდეგ უკვე თამდები სხვადასხვა ორგანოების და შეიძლება ეს იყოს თირკმელები, შეიძლება იყოს ფილტვები, შეიძლება იყოს ღვიძლი, გამიგეთ? ბევრ რამეზე არის დამოკიდებული, რომელი მეტალია და რა კონცენტრაციით არის ეს მეტალი. და ლაპარაკი იმაზე, რომ მაგალითად აღმოაჩინეს ეს სამი მეტალიო, შეიძლება გააჩნია რა კონცენტრაციით. თალიუმი რამდენასაც ვიცი, მაინც ისეთი არ არის, რომ გარემოში ის იყოს, რა ქვია, ძალიან გავრცელებული. ხო, აი მე ვკითხულობდი, რომ კანზე შეხებით და უნდა გაიაროს ტრანსლავის ტრაქტი და ეს როგორ შეიძლება თარგმნოთ, ხა მე დილეტანტი ვარ, ბუნებრივია და დაინტერესებული ადამიანი ვეძებ ინფორმაციას ინტერნეტში. როგორ არის, ისეთი სხვადასხვა სპეციალისტების აზრი მნიშვნელოვანია. სხვადასხვა მეტალებით მოწავს, იგივე მძიმე მეტალებით მოწავს, ხო? და ორგანიზმში მოხვედრის რამდენიმე გზა არსებობს. ნუ ყველაზე გავრცელებული ეს არის, ესე იგი, გარემო ჰაერი,
ეს არის სითხე, სითხესთან ერთად მიღება, ეს არის საკვებთან მიღება და ზედაპირებთან შეხება. Გამიგეთ? Და სხვადასხვა მძიმე მეტალი სხვადასხვანაირ გზას გადის. Იმიტომ რომ მაგალითად იგივე ვერცხლისხალი რო ვლაპარაკობთ, ხო? ვერცხლი არის დაახლოებით 3 სახის. Акидан 2 არის ტოქსიური და 1 არ არის ტოქსიური, იმიტომ რომ ის არატოქსიური ვერცხლისხალი ადამიანმა რომ მიიღო, როგორც მიიღო, ისე გამოუშვებს. Да, არ ხდება მისი შეთვისება, იმისი რა ქვია, ორგანიზმის მიერ. Амитом, როცა ვლაპარაკობთ აი მაგალითად ტოქსიკოლოგიაზე, დღეს ტოქსიკოლოგია არის ძალიან სერიოზული მეცნიერება, ძალიან კომპლექსური და მოგეხსენებთ, აი თქვენ ახსენეთ ხო ნავალნის ამბავი. Дех. ჩემის აზრით, ნავალნი იმიტომ გაუშვეს გერმანიაში, რომ დარწმუნებულები იყვნენ რუსები, რომ გერმანელები იმის რა ქვიან, შხამის კვალს ვერ აღმოჩენდნენ. Мне мгони ай ეს იყო მიზეზი. Именно რომ დიდი დრო იყო გასული აი ინციდენტიდან, именно რომ ეხლა ყველას გვახსოვს, რომ თვითშვილიანში გახდა ცუდა. Мере გადაიყვანეს სადღაც ამატყოფში, რაღაც უაზრო დიაგნოზი დაუსვეს, ის ეს რაღაცა პერიოდი გავიდა, ხო? Именно რომ მაგალითად ბევრი შხამი მოქმედებს და მერე ყვალს არტოვებს, აი როგორი გითხათ, იცით, ჩეულებრივი კვლევის მეთოდებისთვის მიუწვდომელი ხდება ამ ყვალის დანახვა. მაგრამ ღრმა კვლევის მეთოდები. მაშინ ამ შემთხვევაში მაპატიეთ გაწოდიე. ის ამ შემთხვევაში ეს ვითარება არის თუ არა მოწამლული სააკაშვილი და თუ არის, ართულებს თუ არა მისი საზღვარგარეთ გადაყვანის შესაძლებლობას. როგორ ფიქრობთ, ეს დააყოვნებს პირიქით და შეაჩერებს ამ პროცესს, რომ არ დადასტურდეს, იმიტომ რომ პრეზიდენტის მოწამვლა ციხეში, ეს არის კატასტროფა. აბსოლუტურად. ხომ სულად იცვლება მდგომარეობა და ეს არ არის მართლაც ჩვეულებრივი ამბავი, უბრალოდ ცუდად არის. რომ მოიწამლა პრეზიდენტი, რომელზეც პასუხისგებლობა აქვს სახელმწიფოს, ეს თავიდან ბოლომდე ართულებს მდგომარეობას ქართული ოცნებისთვის, რომელიც ბევრზე არაფერზე არ ზრუნავს და მაინც ანგარიშს არ უწევს, მაგრამ ეს უკვე იქნება სულ სხვა ტიპის სკანდალი მათ. ნებისმიერი ხელისუფლების მითუმეტეს ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობის დროს მოწამლა, ნუ კატასტროფაა, სიკვდილი, პოლიტიკური სიკვდილია, მე თუ მკითხავ. მე რო ხელისუფლების ადგილზე ვიყო, ხო? თუ დარწმუნებულები არიან, რომ მსგავსი არაფერი არ მომხდარა, ნამდვილად არ შევეწენახდებოდი მის საკვლევად საზოგადოებრივ გაგზავნას. Ну, იქ თავისი პროცედურებია, რომელიც მე არ ვიცი, მაგრამ იმ პირობით, რომ გაუშვან, რა ქვია, ჩაუტარონ კვლევები, დაუდგინდეს დიაგნოზი, თუ ისეთი დიაგნოზი დადგინდა, რომლის შესაბამისი კურნალობა საქართველოში ვერ ხდება რაღაც მიზეზების გამო, დაუწყო კურნალობა, კურნალობა მე დააბრუნო უკან. მაგრამ, როდესაც უყურეთ, იცით, ჩვენ ხო პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ, ხო? პოსტსაბჭოთა ქვეყანა რითი გამოირჩეოდა დასავლეთიდან, რომ პოლიტიკოსები ერთსრულ ლაპარაკობდნენ, მეორეს გულისხმობდნენ ყოველთვის და აი იმ ფრაზებში ვეძებდით რაღაცას, იმიტომ რომ არ გჯეროდა, იმიტომ რომ ყოველთვის გეგონა, რომ რაღაცა ის არ არის, რასაც ამბობენ. ამიტომ, როდესაც ეჭვი არსებობს იმაზე, რომ ეს კაცი მოწამლულია და ხელისუფლება იძახის, რომ არავითარ შემთხვევაში ამას გამოკლებს ის საზოგადოებრივ არ გაუშვებს, იმწოში იბადება ეჭვი. რატო არის ესეც სიჯიოტე? იმიტომ რომ ხო არა, რომ მართლა მოწამლულია და ვაი დაიქარ დაადგინონ ეს ამბავი, გამიგე? ამიტომ ამბობ, ხელისუფლების ადგილზე მე რო ვიყო, ხო? თუ ვიცი რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამება, ყველანაირად უზრუნო, თვითონ რასაც გამოუყოფდი, რა ვიცი, იმას ეკეთებს გამოყოფა, უკვე არაერთმა სახელმწიფომ გამოთქვა მსატყოფნა, რომ ზადარიან ბორტი გამოაგზავნან რეანიმაციული შესაძლებლობები გაჩორვილი. Და კიდევ ერთი აი კითხულობდი, რომ ძიმე მეტალებით მოწამვლის შემთხვევაში ვითარდება ანორექსია, რასაც ჩვენ ახლა რეალურად ვადევნებთ თვალყურს. Რა საქმეა, ანორექსიაც ვითარდება და ბევრი კიდე სხვა რამე, რაც მაგალითად როგორც ახლა ჩვენ უგებულობთ ამ ექსპერტების იმ და მაგალითად მახსოვრობის დაქვეითება. მახსოვრობის დაქვეითება ეს არის პირდაპირი ნიშანი, რომ ნერვულ სისტემა რაღაც ვერ არის კარგად, ხო? დიახ. ბატონგერგი, ამის გარეშეც ხომ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ესეც რომ არიყოს, მას ნამდვილად ჭირდება ახლა გადაყვანა საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ისიც რომ ხარის თემა აქვს და იქ სასწრაფოდ ჭირდება ოპერაცია და პროტეზირება, გადანერგვა. გივლი ალასანია საუბრობდა, რომ ენჯიზულებთან წყალი გროვდება და გადაადგილებაში ესეც უშლის ხელს და წონის ეს საოცარი კლება და ვერ იღებს საკვებს. ანუ რეფიდინგის პერიოდი ურთულესი, რომელიც უნდა გაიაროს სკრუპულოზურად, ძალიან დეტალურად გაწერილი პროტოკოლის მიხედვით.
ხო თქვით ამაზე უკვე რომ ესე იგი სულ ყველაფერს თავი დავანებოთ ორი თვის განმავლობაში ადამიანები რომ კარგავს დიდი რაოდენობით ზონას ეს არის საგანგაშო და მიზეზი არის მისაგნები ვერ აგნებენ ამაზეს ხო ფაქტია მაგალითად ანორექსიაო ჩვენ ვიცით რომ ხანგრძლივი შიმშილობა ქონდა ყველა ამბობდა რომ ხანგრძლივი შიმშილობის შემდეგ რეაბილიტაცია სწირდება ცოდნა რომელიც ჩვენ საქართველოში არ აგვაქვს ჩვენ მედიკოსებს არ გვისწავლია ეს არავინ არ გვასწავლა გამიგეთ და ბევრი რამე შეიძლება ამის ბრალიც იყოს რომ შიმშილობის შემდეგ აი ეს რეაბილიტაციის პროცესი არასწორად მიდიოდა შეიძლება ეს არის არ ვიცი მაგრამ ხო გეოვნებით მე რომ ხელისუფლების ადგილზე ვიყო ამ პატიმოს თვალის ჩინივით მოუფრთხილებოდი რომ რამე არ მოუვიდეს რომ ვაი და მე რამე არ დამობრალო რა ვიცი მე მაგალითად ესე ფიქრობ და წინააღმდეგ შეხვედრაში, როდესაც წინააღმდეგობა არის, ექსპერტები ჩამოდიან და ციხეში არ უშვებენ, ის არის რა ქვიან, ცუდად ხდება და გამოკვლევაზე არ მიყავ და რაღაც-რაღაცები, ну, ძალიან ისეთი როგორ გითხრა, არაჯანსაღი საერთოდ არაჯანსაღი მოპყრობა არის ჩემს აზრით, მით უმეტეს იმ პატიმრის მიმართ, რომელსაც მთელი მსოფლიო შეცქერის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ციხეში ბევრი პატიმარი არის ცუდგომარეობაში ჯანმრთელობის მხრივ, ხო? დარწმუნებული ვარ მაგაში, მაგრამ თელ მსოფლიო იცნობს ამ ერთ კაცს. დიახ. და თელ მსოფლიო უყურებს ამ კაცის მდგომარეობას. ეხლა დღეს რომ ყოველ დღე არაფერს არ წერენ დასავლეთის პრესაში და ამის სურათები არ არის გამოქვეყნებული, ეს არ ნიშნავს, რომ სერიოზული მონიტორინგი არ მიდის. გამიგეთ? და როცა ეს იცის ხელისუფლებამ, ხო? რა ვიცი, მე კიდევ ერთხელ გეუბნებით. მე ამ ადგილზე ყველაფერს გავაკეთებდი იმისთვის, რომ ნებისმიერი ეჭვი გავაქარწყლო. გაუშვა კიდევაც, რა ქვია, სამკურნალო პირველ რიგში დიაგნოსტიკისთვის, გამოსაკვლევად, სამკურნალოდ, რომ ვაი და რამე შარი არ მომდოს ვინმე. რა ვიცი, მე ჩემი პოზიცია მაგალითად ასეთია. მიჩნევა წესში ჩვენ ნახეთ, რომ ყველა ეტაპზე იყო საბრძოლველი, ჯერ მისი გადაყვანა შიმშილობის შემდეგ საავადმყოფოში, გლდანში რაპირობებში მიიყვანეს, მე იყო გორის კლინიკა და ხალხრავალი აქციები, საზოგადოებრივი პროტესტის ფონზე და ალბათ ხელისუფლების შიშიც იყო, რომ ის მართლაც ძალიან ცუდად გახდა. ყველა ეტაპი იყო ნამდვილად საბრძოლველი და აი, როდესაც ხელისუფლების პასუხისგებლობაზე საუბრობთ, რა პასუხისგებლობა ეკისრება პრეზიდენტს ამ შემთხვევაში, ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თალომე ზურაბიშვილმა სულ ცოტა ხნის წინ BBC-ს ეთერში ისაუბრა საქართველოს მიმდინარე მოვლენებზე და წამყვანმა მას კითხა რატომ არ იწყალებს საქართველოს პრეზიდენტს რომლის თავრობის დროსაც თვითონ იყო საგარეო საქმეთა მინისტრი მე ვთქო პროდიუსერს თუ შეუძლია რომ აჩვენოს ეს კადრები და თალომე ზურაბიშვილი ამბობს რომ მას არ შეუძლია შეიწყალოს მიხეილ სააკაშვილი იმიტომ რომ ახლა მიდის სხვა სამართლებრივი პროცესები რომელიც დასრულებული არ არის და ახსენებს იმასაც რომ შეიწყალოს სააკაშვილი ამით გამოიწვევს დეპოლარიზაციას და ცოტა გაურკვეველია საქართველოს პრეზიდენტის ეს პოზიცია პირიქით ფიქრობდი რომ ეს დეპოლარიზაციას შეუწყობდა ხელს და რა გამოდის რომ ადამიანის გადარჩენა არის ცუდი საქმე და ადამიანის სიკვდილს ასე შორიდან უყურებენ და ეს არის პრიორიტეტი ცოტა გაურკვეველია პრეზიდენტის დამოკიდებულება საკითხის გაურკვეველიო ხუმრობთ თუ სერიოზულად ამ ხალხს ვისთვის არის გაურკვეველი მე ჩემთვის, თქვენთვის, მე მგონი საქართველოს მოსახლეობის უმეტეს ძალიან გარკვეულია ყველაფერი. სალომე ზურაბიშვილი არაფერს არ გააკეთებს, აბსოლუტურად არაფერს, რაც ეწინააღმდეგება ხელისუფლების ხალხს. არაფერს არ გააკეთებს. იმიტომ რომ ვალდებულება აქვს, ხო გახსოვს როგორ გახდა ქალბატონი სალომე საქართველოს პრეზიდენტი, ხო? ვალდებულება აქვს აღებული სერიოზული. ამიტომ როცა ლაპარაკია რომ მაგალითად საუცარია იმის მდგომარეობა, ჩემ საუცარი არის აბსოლუტურად ნათელია რატო არის ეს. არაფერს არ გააკეთებს. აქ ვინმე რამე თუ გააკეთა, ეს უნდა იყოს ხელისუფლების გადაწყვეტილება, იმ პირველი პირების, ვინც განაგებენ საქართველოს და კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ გონიათ რომ სააკაშვილის მდგომარეობა ხო გამოჩნდა რომ ევროკავშირიც, ამერიკის შეერთებული შტატებიც, რა ვიცი მე, 1000 ქვეყანა უკვე ღიათ ლაპარაკობს ამ თემაზე, ხო? თვალყურს ადევნებენ ამას ყველაფერს. ეხლა ზოგიერთი ჩინოვნიკი მეცინება ხოლმე რა, ევროიძახია, რომ ეს ის რა ქვია, ოპოზიცია მიაწოდა ასეთი ინფორმაცია. კარგით რა. რა ოპოზიცია მიეტყურა? ყველა ნორმალურ სახელმწიფოს საელჩო აქვს ხო საქართველოში? დიახ. სადაც მუშაობს სტაფი.
ამ სტაბში რომ დაზვერვა არის ვინმე ეჭვ ეპარება და ყოველ დღე რომ რაღაცა რეზუმე მიდის თავის საგარეო საქმეთა სამინისტროში საქართველოს მდგომარეობის შესახებ რა ვიცი ეს თუ ვინმეს არ ესმის ზდასულ ადამიანს ხო ნუ მაშინ კატასტროფა ყოფილა მადლობთ ბატონ გიორგი გიორგი კავკასიძე მედიცინის დოქტორი იყო ჩვენი სტუმარი საუბრობდით საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუდიაში მოსვლისთვის და სტუმრობისთვის და გადაცემის მეორე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა უკრაინელების უკვე მრავალწლიანი მათ შორის ბოლო პერიოდს თუ გადავალებთ თვალყურს 9 წლიანი ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის მაინის მოვლენების დაწყებიდან 9 წელი გავიდა დღეს 21 ნოემბერია ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება იური კამენჩუკი თუმცა მანამდე მინდა მოუსმინოთ ვოლოდიმირ ზელენსკის და ამის შემდეგ მასთან ერთად გავიხსენებთ წარსულს და ასევე ვისაუბრებთ მომავალზეც. Да, როგორც ვიცი, უკვე იური კამენჩუკი მზად არის რომ ჩაგვერთოს და ვიდრე ზელენსკის სინქრონს შემოგთავაზებდეთ, ხედავთ უკვე მას კადრში, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვერთვება ის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო იური, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ პირველ რიგში ამ დღეს. მოდით გავიხსენოთ ეს 9 წლის წინანდელი მოვლენები, რომელიც უემოციოდ არავის არ ტოვებს და ვისაუბროთ იმაზე, რომ იმის მიუხედავად, რომ ძალიან ძიმე იყო ბრძოლა, ბერკუტს უპირისპირდებოდით თქვენ, ადამიანები მაინც იდგნენ ცივ ზამთარში, ნოემბრის ცივ დღეებში მაიდანზე და ითხოვდნენ, რომ ევროპული გზისთვის უარი არ ეთქვა უკრაინას. თქვენმა ბრძოლამ გამოიღო კიდეც შედეგი. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ გაიხსენოთ ეს მოვლენები და რამდენად გახდა ეს გადამწყვეტი საერთო უკრაინული წინააღმდეგობის მოძრაობისთვის. Так, звичайно, я можу згадати. Рა თქმა უნდა შემიძლეს მომენტი გავიხსენო, რადგან მაშინ რადგან ჩემი სახლი ძალიან ახლოს არის მოედნიდან. არ მესმოდა თუ რატომ ურტყამდნენ, რატომ ცემდნენ ჩვენი პოლიციელები ადამიანებს და სტუდენტებს. ეს მოხდა ამ მოედანზე, რომელიც ახლა ჩემს უკან არის, რომელსაც თქვენ ხედავთ. გავრცელდა მაშინ წამირად გავრცელდა ინფორმაცია, რომ პოლიცია ბავშვებს და სტუდენტებს ცემდა და ხალხი ქუჩაში გამოვიდა. ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა. ეს იყო ძალიან აქტიური ბრძოლა. ეს იყო რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს იყო ბრძოლა კრემლის მარიონეტების წინააღმდეგ. ვერც ვიტყვი და არც მინდა მაშინდელ პრეზიდენტს თავის სახელი შევარქვა, თუმცა ფაქტია, რომ ეს იყო ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის, რუსეთის გავლენებისგან გათავისუფლებისთვის და ეს იყო ბრძოლა როგორც ფინანსური, ასევე კულტურული, ასევე სხვადასხვა კუთხით მოგვეპოვებინა უკრაინისთვის დამოუკიდებლობა და განცალკევებით ყოფილიყავით კრემლის გავლენებისგან. ეს გამოიწვია მან, რომ მაშინდელმა პრეზიდენტმა თქვა, თუ რატომ აპირებდა ევროპული კურსიდან გადახვევას, თუ რატომ არ სურდა მას ევროპაში ინტეგრაცია. ამ გამოიწვია ყველაფერი, გამოიწვია ის შედეგი, რაც მეიდანზე მოხდა. ეს იყო ძალიან დიდი ძალა, ხალხის ერთიანობის ძალა. ხალხი დაუპირისპირდა ბერკუტს, ძალიან ბევრი პოლიციელი მაშინ ადამიანების და მეიდანზე შეკრებილი მოსახლეობის გვერდზე დადგა და ჩვენ ერთიანად გავიმარჯვეთ. ეს იყო უკრაინის ღირსების და თავისუფლების გამარჯვება. ეს იყო ჩვენი გზის, ჩვენი მომავლის გამარჯვება. მაშინ იანუკოვიჩი გაიქცა, უკრაინელები დარჩნენ უკრაინაში და დღესაც 9 წლის შემდეგ იცავენ თავის ქვეყანას რუსული არმიისგან, იცავენ თავიანთ მომავალს. ცდილობენ მაქსიმალურად თავიანთი დამოუკიდებლობა და თავის ტერიტორია დაიცონ. გააგრძელონ მომავალი უკრაინული, თავისი უკრაინული გზით. დღეს როგორ გაიხსენებთ ამ დღეს? როგორც ვიცით, მაიდან ნეზალეჟნისტიზე დაგეგმილი არის დიდი გამოსვლა ღირსების მარში. რა ტიპის აქცია იქნება ეს? ალბათ უფრო სოლიდარობის აქტია და სიმბოლური აქცია, მაგრამ რის თქმას აპირებთ ამით დღეს უკრაინაში?
Я впевнен, що люди обов'язково зберуться. Дарц мене болів, що адамені бі ауцілі блат мовлен дрес, радган есаріс, тривандели дріаріс, символу України лебі зубрдзоліс. Родиса цач іру аріс, чоен колоці викребе біт мойдан зе, тавіс мойдан зе, мойдан зе, рата хелі суплеба, сара акнішн ба вхвелас вутратром ері у первелі ხოვლისა ჩვენი ღირსება არის მთავარი ჩვენ ამ ღირსები დავიცავთ უკრაინას და უკრაინულ თავისუფლებას არ ვიცი დღეს რამდენი ადამიანი მოვა თუმცა ყველგან დღეს უკრაინაში ყველგან გაიგებთ იმ ადამიანების მოსახსენებელ სიტყვებს რომლებიც 9 წლის წინ აქ დაიღუპნენ და აუცილებლად გაიგებთ იმ ადამიანების მოსახსენებელ სიტყვებსაც ვინც დღეს რუსეთის წარმოებულ აგრესორ ომში ფრონტის ხაზზე დაიღუპნენ чи десь під обстрілами ракетними. Аутсльбот გავამხნევთ იმ ადამიანებს, იმ შვიდებიან მოქალაქეებს, რომლებიც ამ მეტებზე რუსული დაბომბების ქვეშ იმყოფებიან. Ეხლა რა ხდება დღეს უკრაინაში? სულ ცოტა ხნის წინ გაეროს სააგენტომ, რომელიც ატომური ენერგიის სააგენტომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ზაპოროჟიეში მოხდა აფეთქება. არ ვიცი იყო ეს სარაკეტო თავდასხმა თუ სხვა ტიპის აფეთქება, მაგრამ რა ინფორმაცია გაქვთ ახლა ჩვენთვის? ეხლა კადრშიც ხედავთ ამას, მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რა ხდება იქ, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სტრატეგიული ობიექტი, რომელიც ამიზნეში ყავდა ამოღებული რუსეთს და აშანტაჟებდა ამით არა მხოლოდ უკრაინას, მთელ მსოფლიოს. Наразі залишається у нас сам Цухарот Вітаря Запорожжя Солкші Вітаря Бедзалем Дзмія та Канзакутребіт Калак Енергодарші Штилот Ромуахлес Дрощі Мізіка Тавіс Уплеба Бухтес Арвіці Десікнеба Сам Хедок Зіту Молабара Гебельтура Ікнеба Тумца Хедок Тром Шейлеба Сіхос Ісетіве Операція Рац Херсонші та Харкоші Мохтару Десет Русулма Армян Уканда Іхія. Так, тому да Віталія ძალიან ძიმია და ძალიან сахіпатоа. Більше половини енергогенеруючих можливостей. Імітор атомної енергії сатма дакарга гарковлі შესაძლებლობები, არ მუშაობს гарковлі енергоблоკები და უცდილობთ რომ ვითარება გავაკონტროლოთ, უზრუნველყოთ უსაფრთხოება. ყველა მიცის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და უკრაინისთვის ატომური ენერგიის სადგურის მუშაობა, როგორც ეკონომიკურად, ასევე საფრთხების კუთხითაც შევეცდებით რომ მაქსიმალურად სწრაფად გავათავისუფლოთ ეს ტერიტორია, უზრუნველყოთ იქ უსაფრთხოების საკითხები და კიდევ ერთხელ დავანახოთ ის გაუტეხლობა უკრაინული ერის და უკრაინისულის, რაც ჩვენ სინამდვილეში გვაქვს. მტერი იყენებს ამ ტერიტორიების წინააღმდეგ სამხედრო ტექნიკას, დრონებს და სხვადასხვა შეიარაღებს. რა თქმა უნდა, ბრძოლები გრძელდება. თუ ახლოს პერიოდში მოახერხებთ ენერგოდარის გათავისუფლებას, ეს იქნება კიდევ ერთი დიდი გამარჯვება უკრაინის და კიდევ ერთი დიდი მარცხი რუსეთის. როგორც ვიცით, უკვე რუსეთმა დაიწყო და ემზადებიან ყირიმიდან, ლუგანსკის, დონეცკის, ზაპოროჟიეს ოლქებიდან ადამიანების ევაკუაციისთვის, თუმცა ეს მიუთითებს იმაზე, რომ მტერი სუსტდება. ამასთან პირობას გაძლევთ, რომ ძალიან მალე ყირიმში შავი ზღვის, რუსეთის შავი ზღვის ფლოტი აღარ იქნება, გათავისუფლდება ყირიმით, გათავისუფლდება სხვა ტერიტორიებით და რა თქმა უნდა რუსეთის ფლოტი ისევე ჩაიძირება როგორც სხვა გემები. დიახ, რა თქმა უნდა ჩვენ ყველას ამის იმედი გვაქვს, მაგრამ მაინც მინდა დაუბრუნდე ენერგოდარში შექმნილ ვითარებას, რამდენად გააუარესა მან ელექტროენერგიით მომარაგების პრობლემები, ენერგოკრიზისის წინაშე ისედაც იდგა უკრაინა რუსული დაბომბვების გამო და რამდენად გაართულა ამ ყველაფერმა მდგომარეობა ახლა. Звичайно, так. Რა თქმა უნდა, ენერგოდარში არსებულმა ვითარებამ უკრაინის ენერგოსისტემაზე ძალიან დიდი დარტყმა მოახდინა. ნებისმიერ ჯერზე, როდესაც ისინი ანადგურებენ ენერგობლოკებს და ანადგურებენ სხვადასხვა სტრატეგიულ ობიექტებს, ჩვენ ვცდილობთ აღვადგინოთ. ისინი ისევ ანადგურებენ და ჩვენ ხელახლა ვცდილობთ ყველაფერი აღვადგინოთ. ამ მეტაპზე
Боломде вермохерхда ахгена радган энергодарис атомури энергосадгури армушов сулпасонат да встиловт встиловт максимурат мивигот энерго электроэнергия тумца амаструлат уптхлдебит им сартхеб шомелицарис рогорцицит запорожец атомни энергосадгури арис европаши хвелазе диди да мизган მიღებული ელექტროენერგია ხუჯერ აღემატება სხვა ქვეყნების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას და ამიტომ რუსეთისთვის მნიშვნელოვანია ამ ტერიტორიების მიტაცება. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას, გამარჯვებას, მშვიდობას და ყველა მთელი მსოფლიო თქვენ შემოგყურებთ დღეს და ყველას იმედი გვაქვს რომ რაც შეიძლება მალე მოხდება ეს ყველაფერი. Слава Украине. Героям слава, слава Грузии. Дякую за підтримку. Дякую, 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 дякую. Ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო სულგა ნაროდას წევრი, რომელიც გვერთვებოდა უკრაინიდან და გადაცემამდე დავასრულოთ და სულ ცოტა ხნის წინ გავრცელებულ ინფორმაციას წაგიკითხავთ ენერგოდარის აფეთქების შემდეგ. ნატოს გენერალური მდივანი ამბობს, რომ უკრაინას უნდა მივცეთ უფრო მეტი იარაღი იმისთვის, რომ მოიგერიო საჰაერო თავდასხმები. მთელი მსოფლიო უკვე ამ რეჟიმზეა გადაწყობილი და უკრაინა ყოველდღიურად იღებს იმ ტიპის დახმარებას, რომელიც აქამდე სამხედრო დახმარებას, აღჭურვილობას, რომელიც აქამდე წარმოუდგენელი იყო, რომ ქონოდა ამ ქვეყანას. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. Ერთმანეთს შეხვდებით საღამო 7:00-ზე დროებით.